გამარჯობა, მეგობრებო. ფილტრი გვაქვს, შეჭამდი მილიონი დოლარის სანაცვლოდ თუ გადააგდებდიო. დაობლებული პიცა. ნო, არ მინდა. შემდეგ. რა არის? არა. კატის საჭმელი? კატის ჩვეულებრივი საჭმელი. კაი, მილიონი დოლარის სანაცვლოდ ალბათ კი შევჭამდი. აუ, აი ამას ვერ შევჭამ. შანსი არ არის, არა, ვერ შევჭამ. Fried scorpions. შემწვარი სკორპიონები. სავარაუდოდ ალბათ კი. Expired milk, ანუ გაფუჭებული რძე. არ მიყვარს რძე ისედაც, მაგრამ ნუ კი, ალბათ კი. აუ, აი ამას ვერ შევჭამ, ანუ შემწვარი თაგვი, შანსი არ არის. ვინ არის? Grasshoppers. ესეც რაღაცა ისეთია, რაღაცა თაგვებით საზიზღრობა არა. აი, დაობლებული ბურგერი. სავარაუდოდ კი, მილიონი დოლარის, აი ამას ვერ შევჭამ. კვერცხში როა რაღაცა იხვის ემბრიონი. აუ, არა ისებულია. აუ, არა ესეც არა. აუ, სასწაული იყო ღმერთო. აუ, ამდენი რამ გადავიტანე და ეხლა ძალიან სწაფად 500 ლაიქი თქვენგან. დროზე, დღესვე, ამ წუთას ახლავე და რა თქმა უნდა გამოწერა არ დაგავიწყდეს.